დავად გათავს ეს ასე ნამდვილად აი რამდენი ეთერია კოდე მეტაშე აი აქიდან რჩევებს ვაწრებდი რჩევები უკვე ამოიწურა საქართველოსში ხათრის პერიოდი დამთავრდა მეგობრებო მე და კოდე აქ ამეთერი და რამდენჯერ ყოფილა შთაგონებები რომ აი მოდი ეს გააკეთე თქვენი ჭირიმე თქვენგენა ეს დამთავრდა არ უნდა ამხას ამის გაგება იმიტომ რომ ესეთები არ ესენი არიან ფსევდო ლიბერალების კასტა აი ხო გახსოვთ ჩtildeოეთ კორეაში და კუბაში იყო კომუნისტური ანკლავი ხო საქართველოსში დღეს არის ფსევდო ლიბერალების ანკლავი ანუ ეს არის ფსევდო ლიბერალების კონძული ეს იზღებათ ყველაფერი ქართული გადართეთ ეხა რუსთავიორზე რო არიან ჩაციკულები პირველი არხი გადართეთ GDS-ი გადართეთ გადართეთ სხვა არხები არაფერ ქართულს არ გაიგონებთ თქვენ დღეს არის ესეთი ქართველთ მოძულეები და ამიტომაც აღიზიანებთ ესეთი ეროვნული ტელევიზიები როგორც არის ობიექტივი ასავალ დასავალი ეს იზღებათ ესეთი ადამიანები ამათ ეხა ბანკებზე რო დაისვა საუბარი ილია ჭავჭავაძემ გააკეთა აი ამ მაშინდელ ბანკირებთან ერთად რომ ქართული მიწების შესყიდვა დაიწყო და ქართველებს დაურიგა. თქვენ რას აკეთებთ? ქართველებს აღჩობთ. დღეს როდესაც საუბარია იმაზე რომ აი ქართველ ხალხზე თუ დაბალ პროცენტებში არ მიეცი ქართველ გლეხს ფული, ვინ რა ბიზნესი უნდა გააკეთონ? მე მაგიზიანებს რომ ლაპარაკი მიდის რომ აი ქართველები ზარმაცებიო. ქართველები ზარმაცები კი არა ვართ, ქართველები ვართ ყველაზე დაჩაგრულები, იმიტომ რომ არავინ არ გვაძლევს ჩვენ ბიზნესის გაკეთების საშუალება. თურქეთის ხელისუფლება, აზერბაიჯანის ხელისუფლება საკუთარ თანამოძმებს აფინანსებს აი აქ ჩვენ ტერიტორიაზე. მიდით იყიდეთ მიწები, იყიდეთ სახლები და ჩვენ აი გვახჩობენ ახლა. ესეთი ანტიეროვნული, ესეთი ანტიხალხური პოლიტიკა მე არ მახსოვს. ზუიად გამსახურდია შემდგომ, როდესაც მართლა ის პერიოდი შეცდომები შეიძლება იყო ახსავსე, მაგრამ ის ადამიანი ეროვნული იყო. მე ამათ ესე იგი, გამოჩნდა ღარიბაშვილი რაღაცა პროქართული იყო და ეროვნული ქართველების გასაგებენ ქართველების გასაგებენაზე ლაპარაკობდა. მოვიდა მამადუების კასტა. მე ამაებს უწოდებ მამადუებს, ადრე გახსოვთ, გუმბარიძე შეარქვეს მამადუ, ესენი არიან თანამედროვე მამადუები რა, იმიტომ რომ ესენი აი მეტყველებას დააყვირდით ჯერ. აი დაცინვა რაღაცა იმას რაღაცა პირადი ბანკირი აიყვანეთო, რაღაცა ისეო კურსი შეამოწმეთო. ესე იგი დაგვცინიან. ესე იგი ზოგჯერ აი მართლა გეუნები კოტე. ჩვენ გადავართ ახლა ძალიან საინტერესო თემაზე, დანა ჩანგლის კონკურსი, ტრეინინგებს უტარებენ მერიაში ხდება ეს ამბავი, დაუჯერებელი ამბავია გუშინ ვიხილე ტელევიზიი დოკუმენტალურად.